104 წლის წინ 25 თებერვალს საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი ტრაგედია მოხდა. ბოლშევიკების მე-11 წითელმა არმიამ სისხლში ჩაახშო საქართველოს პირველი რესპუბლიკის წინააღმდეგობა და დახოცა უამრავი იუნკერი. სწორედ 25 თებერვალს სერგო ორჯონიკიძემ დეპეში თამბსნულ ვლადიმერ ლენინს, რომ თბილისის თავზე წითელი დროშა, საბჭოთა დროშა ფრიალებსო. მოკლედ გავიხსენოთ ეს დღეები. თბილისთან ბრძოლა 18 თებერვალს დაიწყო სოღანლუღის ფრონტის მონაკვეთზე. ქართველებმა პირველ სერიოზულ წარმატებას აქ მიაღწიეს. მარცხის მიუხედავად რუსებმა დაუყოვნებლივ შეცვალეს შეტევის მიმართულება და ტაბახმელალზე მიიტანეს იერიში. ბოლშევიკებმა, რადგან რიცხობრივ უპირატესობას ფლობდნენ, ფრონტის ხაზი გააგრძელეს და იუნკერთა პოზიციებს ფლანგიდან მოუარეს. წითელი არმია თითქმის დაუცველ კოჯორში შეიჭრა და ზურგიდან დაემუქრა იუნკერთა პოზიციებს. 20-23 თებერვალს სამხედრო სკოლის მებრძოლები ურყევად იდგნენ თავიანთ პოზიციებზე. 24 თებერვალს დამხმარე ნაწილებით გაძლიერებული მე-11 არმია ფრონტის ყველა უბანზე გადამწყვეტ შეტევაზე გადავიდა. მძიმე და უთანასწორო ბრძოლების შემდეგ საქართველოს სარდლობა იღებს თბილისის ევაკუაციის გადაწყვეტილებას. 25 თებერვალს წითელი არმია თბილისში შემოვიდა.